ჟურნალისტებს ზეწოლის ფაქტებს NDI-სა და IREX-ის წარმომადგენლები აფასებენ. IREX-ის პროგრამის ხელმძღვანელი მეთ შელი ბოლო დროს მომხდარ ფაქტებს საგანგაშოს უწოდებს. თბილისი მერიოჩი ჟურნალისტებთან შეხვედრაზე იმ პრობლემებზე ისაუბრეს, რომელიც რეგიონულ მედიას ბოლო სამი კვირის მანძილზე შეექმნა. ფილმში, რომელიც დღეს აჩვენეს, ბოლო პერიოდში ჟურნალისტებზე ძალადობის ყველა ფაქტია ასახული. Რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის მიერ მომზადებულ ფილმში საქართველოს რეგიონებში მომუშავე ჟურნალისტები ყვებიან, როგორ უკრძალავდნენ კადრების გადაღებას საჯარო დაწესებულებებში, ართმევდნენ გადაღებულ მასალას, ფიზიკურად უსწორდებოდნენ და ემუქრებოდნენ. სამოქალაქო დასასნელში გამოწყობილი უცხოური ჩემთვის სხვა ადამიანები და დამყოფდნენ და მეუბნებიან, რომ მეჩვენებინა მათთვის თუ რა სურათი გადავიღე. შეხვედრას ხელისუფლების წარმომადგენლებიდან მხოლოდ უშიშროების საბჭოს წევრი ესწრებოდა, თუმცა მან ჟურნალისტებთან საუბარი არ ისურვა. სამაგიეროდ მკაცრად შეაფასა ზეწოლის ფაქტები საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებმა. რაც აქ მოვისმინე, ძალიან შემაშფოთებელია. აქამდეც მქონდა გარკვეული წარმოდგენა, თუმცა თავად ჟურნალისტებისგან მოსმენილი ფაქტების შემდეგ დავწმუნდი, რომ მდგომარეობა საგანგაშოა. რატომ ხდება ეს? ამ კითხვაზე ხელისუფლებას პასუხი არ აქვს. ჩვენ აუცილებლად მოვახდენთ რეაგირებას. NDI აქტიურად მუშაობს რეგიონულ ტელევიზიებთან. აქ ვიმყოფებით, იმიტომ რომ დაინტერესებულნი ვართ მივიღოთ ინფორმაცია პირველ წყაროსგან. წინასაარჩევნო ჩვენი დამკვირვებლები მედიის მუშაობის პროცესსაც დააკვირდებიან. ჟურნალისტებზე ზეწოლის ამდენი ფაქტი ერთდროულად აქამდე არ დაფიქსირებულა. გამომსვლელებმა ეს წინასაარჩევნო პერიოდს დაუკავშირეს და აღნიშნეს, რომ ზეწოლის ცალკეულ ფაქტებს მედიამ გაერთიანებული ძალებით უნდა უპასუხოს. ხელისუფლებას, როგორც ჩანს, აქვს გადაწყვეტილება მიღებული, რომ აკონტროლოს ინფორმაცია განსაკუთრებით რეგიონებში, ანუ გაუშვას მედიის საშუალებით ის ინფორმაცია, რომელიც მას აწყობს და რაც მას არ აწყობს, ის ინფორმაცია, ასე ვთქვათ, გადაკეთოს. ამ საკითხებზე რეგიონული მედიის წარმომადგენლებმა ორი დღის წინ პრეზიდენტს მიმართვა გაუგზავნეს. ხელისუფლების ოფიციალური წერილით ისინი დღევანდელი შეხვედრის შემდეგაც მიმართავენ. მედია ჟურნალისტებზე ზეწოლის ყველა ფაქტის გამოძიებას ითხოვს.